საქართველოს ევროპული პერსპექტივის მოლოდინში რასალოდება თბილისი ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტისგან, რომელიც რიგაში ხვალი ხსნება. გრიგორი კარასინის ახალი სტატუსი, ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილების გამო აბაშიძე კარასინის შეხვედრების ფორმატი ისევ სადავო ხდება. თუ ჩვენი ქართველი პარტნიორები შემოგთავაზებენ მოლაპარაკებებში აფხაზეთის ან სამხრეთ ოსეთის ჩართვას, ჩვენ მზად ვართ ეს საკითხი განვიხილოთ. რა ჩხუბ ვერ გავიგე? უკაცრავად. მე ველაპარაკები მიმას. სოიოს გამოდაწყებული დაპირისპირება დეპუტატსა და გარემოს დაცვის სამინისტროს შორის. რა პრეტენზიები აქვს ზურაბ ტყემალაძეს გადამდგარი მინისტრის ბრძანების მიმართ? იმპორტის წინააღმდეგი ხართ თუ მომხრე ხართ? ყოველგვარი ცოცხალი გენმოდიფიცირებული ორგანიზმების იმპორტისაგან წინააღმდეგი ვარ. წყლის გაორმაგებული გადასახადი მცხეთაში ასეულობით აბონენტს ტარიფი 10 თეთრით გაეზარდა. შეგვიძლია არაფერი არ მომიმართოს, და არაფერი არ იქნება უზანეთ ფაქტია. ქართველი კონკურსანტის წარმატებული გამოსვლა ვენაში საქართველოს ევროვიზიის ფინალშია. საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ მოამბეს 20 საათზე დღის მთავარ თემებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. ვილნიუსიდან რიგამდე საქართველოს ევროკავშირისგან ახალ გზავნილებს ელის. ხვალ ლატვიის დედაქალაქში აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტი იხსნება. ოფიციალური თბილისი ევროპაში უვიზო მიმოსვლის უფლებას ამ ეტაპზე არ ელის, თუმცა დარწმუნებულია, რომ ვიზა ლიბერალიზაციის მიზნით გატარებული რეფორმები ევროკავშირის ლიდერებისგან პოზიტიურად იქნება შეფასებული. ხელისუფლებისგან გასხოვებით პესიმისტურია ოპოზიციის განწყობა, რომელიც რიგიდან კონკრეტულ შედეგებს არ პროგნოზირებს. ახლა განსაკუთრებული ყურადღება სამიტის დეკლარაციისკენაა მიმართული, რომელიც 22 მაისს გამოქვეყნდება. მანამდე კი ქართული დელეგაცია პრემიერის ხელმძღვანელობით დეკლარაციის შინაარსთან დაკავშირებით ევროპელ ლიდერებთან საბოლოო კონსულტაციებს გაივლის. ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორების მიერ შესრულებული საშინაო დავალების გარდა სამიტზე ასევე უნდა გაირკვეს, როგორი იქნება 2009 წლიდან მოქმედი აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის მომავალი. მოამბე უკვე რიგაშია სამიტის გახსნამდე ერთი დღით ადრე ქეთი ქარდავა ესაუბრა ქართული დელეგაციის წევრებს. ქეთი, როგორია პროგნოზები? თამთა, ჩვენ ცოტა ხნის წინ შევხვდით ქართული დელეგაციის წევრებს. რიგაშია უკვე სახელმწიფო მინისტრი ევროინტეგრაციის საკითხებში დავით ბაქრაძე და საქართველოს ელჩი ნატალია საბანაძე. მათ გვითხრეს, რომ მიმდინარეობს აქტიური მუშაობა რიგის დეკლარაციის საბოლოო ტექსტზე და ჯერ არ არის ცნობილი კონკრეტულად თუ რა იქნება ჩაწერილი იმ ორ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ასე მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ველოდებით, ეს არის ვიზების ლიბერალიზაცია და ევროპული პერსპექტივა. ევროპული პერსპექტივის დაპირებასთან დაკავშირებით ჩანაწერის გაკეთებას ითხოვს მოლდოვაც და უკრაინაც და ყველაფერი იქნება დამოკიდებული იმაზე, შედგება თუ არა კონსენსუსი და რა გადაწყვეტილებამდე მივლენ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების ხელმძღვანელები, როდესაც ხვალ საღამოს ოფიციალურ ვახშამზე პირველად შეიკრიბებიან. უკვე არსებობს გარკვეული ტექსტიც, რომელშიც არის და ამაზე ღიად საუბრობენ, საუბარი იმაზე, რომ აუცილებელია თანამშრომლობის გაღრმავება და რეფორმების გაგრძელება და რომ ასოცირების ხელშეკრულება, რომელსაც ხელი მოაწერა მოლდოვამ, საქართველომ და უკრაინამ, არ არის საბოლოო მიზანი. რაც შეეხება ვიზების ლიბერალიზაციას, ამ თემასთან დაკავშირებით ევროპარლამენტის ჯგუფმა 100-მდე ევროპარლამენტარმა გაუგზავნა წერილი ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს. ისინი ითხოვენ, რომ ევროპული პერსპექტივა იყოს რიგის სამიტის დეკლარაციაში, რომ ეს მნიშვნელოვანია და ასევე პარლამენტარები ითხოვენ, რომ დეკლარაციაში ჩაიწეროს კონკრეტული ვადები, თუ როდის იქნება საქართველოსთვის და უკრაინისთვის უვიზო რეჟიმი შესაძლებელი. ეს არის უნიშნელოვანესი განცხადება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის წინ ეს განცხადება და ეს მტკიცე პოლიტიკური მხარდაჭერა ჩვენ ევროპარლამენტისგან მივიღეთ, რადგანაც ჩვენთვის ამ შემთხვევაში კიდევ უფრო ხაზგასმით რომ აღვნიშნოთ საქართველოსთვის, უკრაინასთვის, მოლდოვასთვის ქვეყნები, რომლებიც აგრძელებენ თავიანთ ინტეგრაციის პოლიტიკას, რომელიც საზოგადოებების მოსახლეობას მხარს უჭერს ამ პოლიტიკას და შესაბამისია რეფორმები, რომელსაც მთავრობები ახორციელებენ, აუცილებლად საჭიროებენ მტკიცე პოლიტიკურ გზავნის ევროკავშირის მხრიდან და ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობას დეკლარაციის მიღებამდე აუცილებლად გავაგრძელებთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური გზავნილი რიგის წინ დღეს მიიღეს ეს განცხადება 100-მდე ევროპარლამენტარი აწევს ხელს. ეს არის ძალიან ამბიციური ტექსტი, ძალიან ძლიერი მხარდაჭერის გამომხატველი, სადაც საუბარია იმაზე, რომ ძირითადად აქცენტი არის გაკეთებული 3 ქვეყანაზე, ასოცირებულ პარტნიორებზე, ევროკავშირის საუბარია იმაზე, რომ
მათ ანუ ჩვენ გვაქვს იმის უნდა მოგვეცეს იმის საშუალება რომ მივყვეთ ევროპულ გზას, გავატაროთ ჩვენი ევროპული არჩევანი, ეს არის ჩადებული თავად ევროპის კონსტიტუციაში. აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის პარალელურად იქნება კონფერენციები. დღეს უკვე გაიმართა 2 კონფერენცია, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს საქართველოსთან ჩამოსულმა ქართული არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა. მათ განიხილეს საქართველოში მედიის კუთხით არსებული ვითარება, იყო წამოჭრილი ის გამოწვევებიც, რომელიც არსებობს ქვეყანაში მათი აზრით და ზოგადად იყო განხილული თუ რა ვითარებაა მედიის თავისუფლების კუთხით აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებში. ჩვენ ასევე დღეს შევხვდით ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს გიგა ბოკერიას, მისი ინფორმაციით იქნება საუბარი IPP-ის ხვალინდელ სხდომაზე, სწორედ საბოლოო დეკლარაციაზე და IPP მიიღებს სპეციალურ რეკომენდაციას სამიტის დაწყებამდე. ხვალ რიგაში საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილიც ჩამოვა, ის IPP-ის სხდომას დაესწრება. სამწუხაროა რომ ერთ მთავარ სტრატეგიულ საკითხში ევროპის პერსპექტივთან დაკავშირებით და ასევე ჩვენ მოქალაქეებისთვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხში უვიზო მოგზაურობასთან დაკავშირებით პროგნოზები არის ნეგატიური. თუ ეს პროგნოზები დადასტურდა, სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ, ეს იქნება შედეგი არა მარტო საერთაშორისო გარემოებების, რომელიც ასევე არსებობს, არამედ ჩვენი მთავრობის არაკოორდინირებული, არაეფექტური, უნიათო მოქმედებების და იმ პრობლემების, რომლებმაც თავი იჩინა საქართველოში, ეს არის კრიმინალთან დაკავშირებული საკითხები და პოლიტიკურ დევონასთან დაკავშირებული საკითხები. თუკი ჩვენ საქართველოს შევადარებთ აზერბაიჯანში არსებულ მდგომარეობას და სომხეთში არსებულ მდგომარეობას, ცხადია რომ მედია უფრო პლურალისტული არის საქართველოში, ჟურნალისტების უფლებები ნამდვილად არის დაცული. ცხადია რომ ყველაზე დიდი გამოწვევა ამ შემთხვევაში არის რუსული პროპაგანდა და საქართველოს მოსახლეობაც არ არის ამისგან დაცული. ეს იყო ქეთი ქარდავა, რომელმაც რიგის სამიტამდე ერთი დღით ადრე ქართული დელეგაციის წინასწარი პროგნოზები გაგვაცნო. ვიზა ლიბერალიზაციის მიმართულებით საქართველოს შანსებზე საუბრობს ევროპული საბჭოს პრეზიდენტიც. რიგის სამიტამდე ერთი დღით ადრე დონალდ ტუსკი ამბობს, რომ შესაძლებელია საქართველოს მოქალაქეებმა 2016 წელს ევროკავშირის ქვეყნებში უვიზოდ იმოგზაურონ, თუმცა ტუსკი იქვე დასცენს, რომ ეს ოფიციალური დაპირება არ არის. ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა კომენტარი რადიო თავისუფლებისთვის მიცემული ინტერვიუს დროს გააკეთა ჟურნალისტმა რესპონდენტს პირდაპირ კითხა. იმოგზაურებენ თუ არა ქართველები და უკრაინელები 2016 წელს ევროპაში ვიზების გარეშე. ყველაფერი დამოკიდებულია მათ მცდელობასა და მონდომებაზე. რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელია, მაგრამ ეს არ არის ოფიციალური დაპირება. პროცესის შუაში ვართ. პროგრესი საქართველოსა და უკრაინაში ნამდვილად დამაიმედებელია. დღეს შემიძლია იმის თქმა, რომ დარწმუნებული ვარ, მომავალი შეფასება სავარაუდოდ ნოემბერში გვექნება და თუ კი პროგრესი ისეთივე დამაიმედებელი იქნება, როგორიც დღეს არის, ვფიქრობ 2016 წელს ეს სავსებით შესაძლებელია. საქართველოს ევროპულ პერსპექტივებზე კითხა დღეს მოამბი ჟურნალისტმა რიგის სამიტის მასპინძელი ქვეყნის ყოფილ პრეზიდენტსაც. ქეთი ქარდავამ დღეს ვაირავიკე ფრაიბერგა ექსკლუზიურად ჩაწერა. მოახდენს თუ არა სამიტის საბოლოო დეკლარაციაზე რუსული ფაქტორი გავლენას და არის თუ არა მოსკოვის პოზიცია აღმოსავლეთ პარტნიორი ქვეყნების ევროინტეგრაციის გზაზე ხელის შემშრელი ფაქტორი. ამ და სხვა თემების გარდა ლატვის ყოფილი პირველი პირი ინტერვიუში რთულ გზასაც იხსენებს, რომელიც მისმა ქვეყანამ ევროკავშირში გაწევრიანებამდე გაიარა. ქეთი ქარდავას მიერ ჩაწერილ ინტერვიუს ვრცლად მოამბის ბოლო ნაწილში ნახავთ. მანამდე კი ვნახოთ რამდენიმე ფრაგმენტი. მე ვფიქრობ, რომ უფრო რეალურ პოლიტიკასთან გვაქვს საქმე და ამის ბრალია. პოლიტიკა კომპრომისებზეა აგებული. სხვადასხვა ძალები, სხვადასხვა მიმართულებით ცდილობენ პოზიციების გადაქაჩვას. ევროპის წინაშე დღეს ძალიან ბევრი პრობლემაა. მაგალითად, საბერძნეთი, რომელიც მძიმე ეკონომიკურ კრიზისშია. პოლიტიკური სიძნელეები ბრიტანეთში, სადაც საქმე იქამდეა მისული, რომ გარკვეული პოლიტიკური ძალები ითხოვენ ევროკავშირის ახალ ხელშეკრულებას ან არსებულში ცვლილებების შეტანას. წინააღმდეგ შემთხვევაში ფიქრობენ, რომ ბრიტანეთმა ორგანიზაცია უნდა დატოვოს. ჩვენ გვაქვს უდიდესი პრობლემა, ვგულისხმობ ლტოლვილების ნაკადს, რომ აღარაფერი ვთქვათ კონფლიქტებზე ჩრდილოეთ აფრიკაში, ახლო აღმოსავლეთში. ამით რისი თქმა მსურს, რომ ევროკავშირის წინაშე უამრავი სიძნელეები და სირთულეებია.
რიგი 3-მდე ერთი დღით ადრე ეკრანის მორიგი პროვოკაციული ნაბიჯის შესახებ ხდება ცნობილი. ვლადიმერ პუტინის ბრძანებით საქართველოს პრემიერის სპეციალურ წარმომადგენელთან მიმდინარე მოლაპარაკებებში ჩართულ გრიგორი კარასინს კიდევ ერთი ფუნქცია დაეკისრება. სერგეი ლავროვის მოადგილე ოკუპირებულ ცხინვალთან ხელმოწერილი მეკავშირეობის ეგრეთ წოდებული შეთანხმების შესრულების პროცესში რუსეთის პრეზიდენტის პირადი წარმომადგენელი იქნება. კრემლის ლიდერის გადაწყვეტილების შემდეგ პრაღის ფორმატის გაგრძელების საკითხი დღეს კიდევ ერთხელ გააქტიურდა. ოპოზიცია აბაშიძე კარასინს შორის მიმდინარე შეხვედრების დაუყოვნებლივ შეჩერებას ითხოვს, თუმცა მოლაპარაკებების გაგრძელების მომხრეა თავად ზურაბ აბაშიძე, რომლის მთავარი არგუმენტი ლავროვის მოადგილესთან მიმდინარე შეხვედრების თემატიკაა. Владимир Владимирович Путин. რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებით ცხინვალის ოკუპირებულ რეგიონთან ინტეგრაციაზე და საქართველოს პრემიერის წარმომადგენელთან ჰუმანიტარულ საკითხებზე ერთი და იგივე პიროვნება იმუშავებს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გრიგორი კარასინი საქართველოს ოკუპირებული რეგიონის მარიონეტულ ხელისუფლებასთან მეკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ გაფორმებული ეგრეთ წოდებული ხელშეკრულების რატიფიკაციის საკითხებს ჩაუდგება სათავეში. საქართველოს პრემიერ-მინისტრის წარმომადგენელი რუსეთთან ურთიერთობების საკითხებში ზურაბ აბაშიძე, რომელიც კარასინთან პრაღაში რეგულარულად მოლაპარაკებებს მართავს, გადაწყვეტილებას არალეგიტიმურად მიიჩნევს. ეს არის არალეგიტიმური გადაწყვეტილება, არალეგიტიმური ხელშეკრულებების მთელი საერთაშორისო საზოგადოება ამაზრისა არ აღიარებს ლეგიტიმურობას ამ ხელშეკრულებებისა. ეს არის, რა თქმა უნდა, უხეში დარღვევა ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის, სუვერენიტეტის. სასწრაფოდ გასაუქმებელია ეს კარასინ-აბაშიძის ფორმატი. მე კარასის ბუნებრივი აღარ დაველაპარაკებო. დაუყოვნებლივ შეწყდეს კარასინი-აბაშიძის მოლაპარაკებათა ფორმატი. ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილებამ პოლიტიკურ წრეებში კიდევ უფრო გააქტიურა აბაშიძე კარასინის მოლაპარაკებათა ფორმატის გაუქმების მოთხოვნის საკითხი. ოპოზიცია თანხმდება, რომ რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილება საერთაშორისო ნორმებს უხეშად არღვევს. პრაქტიკულად ამითი მიანიშნეს საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებას, რომ მათი სტატუსი კრემლის თვალში იგივეა, რაც ხაჯიმბას სტატუსი. და აქ არის აი გამოგზავნილი კაცი, სატრაპი, რეგიონის კურატორი, რომელიც აი თქვენ ერთ დონეზე გაგიხილავთ და როგორც ასე ვთქვათ, დავავალებთ, ისე მოგექცევათ. ეს არის აშკარად ცინიკური ნაბიჯი რუსეთის მხრიდან, როდესაც კარასინს ემატება კიდევ ერთი ფუნქცია და იგი ხდება პასუხისმგებელი ფაქტიურად ყველა საკითხზე, რომელიც დაკავშირებულია საქართველოსთან. იგი არის როგორც ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების მონაწილე, ასევე აბაშიძე კარასინის ფორმატის მონაწილე. სოფლიო დიპლომატიისათვის უპრეცედენტო და თავხედური ნაბიჯია, როდესაც გრიგოლ კარასინი ინიშნება რუსეთის ფედერაციის საბჭოში ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ოკუპაციის დაკანონება რატიფიცირების მიზნით და ამავდროულად იგივე პიროვნება მართავს მოლაპარაკებებს საქართველო-რუსეთის ურთიერთობებზე. ოპოზიციის მოთხოვნის მიუხედავად თავად ზურაბ აბაშიძე, რომელსაც კარასინთან შეხვედრა ერთ თვეში აქვს დაგეგმილი მოლაპარაკებების შეწყვეტის მიზეზს ვერ ხედავს. რაც შეეხება პრაღის ფორმატს, ვიმეორებ, ეს არ არის არც ოფიციალური მოლაპარაკებები, არც ოფიციალური კონსულტაციები და ჩვენი დასავლელი პარტნიორები ცალსახად უჯერენ მხარს ამ დიალოგის გაგრძელებას. ასე იყო და ეხლაც ესეა. თემაზე პირველი კომენტარი გააკეთა რუსეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელმაც. სერგეი ლავროვი მიიჩნევს, რომ კარასინი აბაშიძის ფორმატი უნდა გაგრძელდეს და მეტიც, ის მოლაპარაკებათა პროცესში ცხინვალის რეგიონისა და აფხაზეთის რეჟიმების წარმომადგენლების ჩართვის ინიციატივით გამოდის. კარასინი იყო პრეზიდენტის წარმომადგენელი მაშინაც, როდესაც ფედერალური საკრებულო განიხილავდა ხელშეკრულებას, რომელიც რუსეთმა აფხაზეთთან გააფორმა. მაშინ არაფერი მომხდარა. ამის შემდეგაც გაგრძელდა შეხვედრები კარასინი აბაშიძის ფორმატში. რაც შეეხება ამ ფორმატის გაფართოებას, თუ ჩვენი ქართველი პარტნიორები შემოგთავაზებენ მოლაპარაკებებში აფხაზეთის ან სამხრეთ ოსეთის ჩართვას, ჩვენ მზად ვართ ეს საკითხი განვიხილოთ. რუსეთის ფედერაციამ ცხინვალის მარიონეტულ ხელისუფლებასთან მეკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ ეგრეთ წოდებული ხელშეკრულება მიმდინარე წლის 18 მარტს გააფორმა. მანამდე კი მსგავსი ეგრეთ წოდებული დოკუმენტი აფხაზეთის დე-ფაქტო ლიდერთანაც გაფორმდა. რატიფიკაციის საკითხებს მაშინაც გრიგორი კარასინი ურირებდა. გამოშვებას დღის სხვა სიახლეებით განვაგრძობთ. ლარი 1 თეთრით გამყარდა. ხვალიდან $1 ოფიციალური ფასი 2 ლარი და 32 თეთრი იქნება. ეროვნული ბანკის მონაცემების მიხედვით ეროვნული ვალუტის კურსი შედარებით აწეულია ევროს მიმართაც. რაც შეეხება სავალუტო ჯიხურებს, ვალუტის გადამზადებას
შემცრულ პუნქტებში დოლარის ფასი საშუალოდ 2 ლარიდან და 26 თეთრიდან იწყება და ლარსა და 29 თეთრამდე მერყეობს. მთავრობის ეკონომიკური გუნდი ეროვნული ვალუტის შედარებით დასტაბილურებას, ტურისტების ნაკადის ზრდას და თბილისში ჩატარებულ EBRD-ის ბიზნეს ფორუმს უკავშირებს. ტურიზმის ზრდამ გამოიწვია ნაკადი ტურისტების ალბათ თქვენ შეამჩნევდით მნიშვნელოვნად არის მომატებული უცხოური ვალუტის შემოდინება მნიშვნელოვანია ასევე EBRD-ის შეხვედრის დროს ძალიან ბევრი სტუმარი იყო ჩამოსული. შეიძლება ვივარაუდოთ რომ ლარის ასეთი მყისიერი გამყარება ემსახურება სასიკეთო ფონის შექმნას იმისთვის რომ პარლამენტში ეროვნული ბანკის წლიური ანგარიში იქნას წარმატებულად წარდგენილი. უკმაყოფილების მიზეზი ხდება სემეკის დღევანდელი გადაწყვეტილება. მცხეთაში მცხოვრები აბონენტებს, რომლებიც მრიცხველებით სარგებლობენ, წყლის გადასახადი გაუორმაგდათ. 10 თეთრით გაზრდილ ტარიფს შეპესე მცხეთის წყალი მიმდინარე თვიდანაა მოქმედებს. თუმცა მანამდე კომპანიას აბონენტთა პრეტენზიების მოსმენა უწევს. და ეს იმ ფონზე, როდესაც სემეკიდან მიღებულ პასუხს თავად წყლის კომპანიაშიც აპროტესტებენ. ნიკა მოლოდინაშვილი არ ყვევდა, რატომ გადაწყვიტა მარეგულირებელმა კომისიამ მცხეთაში წყლის გადასახადის შეცვლა. მცხეთაში მრიცხველის მქონე აბონენტებს წყალი ორჯერ გაუძვირდათ. გადაწყვეტილება დღეს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის ხდომაზე მიიღეს. შეპესე მცხეთის წყლის მოთხოვნა წყლის აფასურის გაზრდას 29 თეთრამდე ითვალისწინებდა, თუმცა სემეკმა მოთხოვნა ნაწილობრივ დააკმაყოფილა და ტარიფი 1 კუბურ მეტრ წყალზე 20 თეთრით განსაზღვრა. ხელშეკრულებაში იყო გაწერილი ასევე სატარიფო სისტემები წლების განმავლობაში, თუ როგორი უნდა ყოფილიყო ტარიფი, შესაბამისად კომპანია მოითხოვა სწორედ ამ ტარიფების დამტკიცება. ეს არის გამრიცხენილებელ მომხმარებელზე 20.4 თეთრი, გაუმრიცხენილებელ მომხმარებელზე 2.40, ხოლო არასაყოფაცრებელ მომხმარებელზე 4.40 ლარი მეტყობს. რაზე გააძვირეს? რის გულიზე? სემეკის გადაწყვეტილებას უკმაყოფილებით შეხვდნენ მცხეთის მცხოვრებლები. ტარიფის მატება 2520 აბონენტს 90 სახელმწიფო უწყებას და კომერციულ ობიექტს შეეხო. ადგილობრივები ამბობენ, რომ წყლის რესურსებით მდიდარ ქვეყანაში წყლის ტარიფი არ უნდა ძვირდებოდეს. შეგვიდნენ არაფერი არ მოიმატებს და არაფერი არ იქნება უზანე. ფაქტია რომ იმატებს და ყოველ დღე უარესდება ეს ცხოვრება. არ მყოფნის ეს პენსიიდან პენსიამდე წყალიო, ეს გაზიო, ეს შუქიო და ჩვენ ხოცოდები ვართ ρίთავ ჭამო უკმაყოფილს. გაიაფებავსებინა ჩივის. დაძვირდა უფრო. წყლის ტარიფი უცვლელი დარჩა გაუმრიცხველიანებელი მომხმარებლებისთვის, მათთვის ერთ სულზე გადასახადი კვლავ 2 ლარსა და 40 თეთრში ადგენს. აბონენტები ამბობენ, რომ უმჯობესი იქნებოდა მცხეთის წყალს ჯერ დაზიანებული და ამორტიზებული მიწისქვეშა თუ მიწისზედა კომუნიკაციები მოეწესრიგებინა და შემდეგ ეფიქრა ტარიფის გაზრდაზე. რა თქმა უნდა გაგვიძვირდა და ეს არის ძალიან ცუდი თუ გაგვიძვირდა. ისედაც ამდენს ვიხდიდით, მით უმეტეს ახლა ზაფხული მოდის და უფრო წყალი უფრო მეტი გვჭირდება და დიდი ტვირთია ნამდვილად ოჯახისთვის. კომუნალურების შემცირებას ველოდებოდით და პირიქით გაძვირდა, ეს ძალიან ცუდი. შეპესე მცხეთის წყლის წარმომადგენლებმა სემეკში კომენტარი არ გააკეთეს, მოგვიანებით კი განცხადება გაავრცელეს, სადაც გადაწყვეტილების ნაწილობრივ დაკმაყოფილებას აპროტესტებენ. კომპანია მიიჩნევს, რომ სემეკს წყლის ტარიფი მათი მოთხოვნის შესაბამისად 10 თეთრის ნაცვლად 29.5 თეთრამდე უნდა გაეზარდა. მცხეთის წყლის წარმომადგენლები 2008 წელს წინა ხელისუფლებასთან გაფორმებულ ხელშეკრულებას იშველიებენ, რომლის საფუძველზეც მათ ტარიფის გაზრდის მოთხოვნა გააჩნიათ. კომპანია მცხეთის წყალი არ ეთანხმება სემეკის მიერ დადგენილ ახალ ტარიფებს, რადგან კომისიამ მხოლოდ ნაწილობრივ დააკმაყოფილა სახელმწიფოსა და კომპანიას შორის წილის ნასყიდობის ხელშეკრულებით განსაზღვრული სატარიფო ცვლილება, რადგან აბონენტებს ტარიფი 10 თეთრიდან მხოლოდ 20 თეთრამდე გაეზარდათ, ნაცვლად ნასყიდობის ხელშეკრულებით განსაზღვრული 29.5 თეთრისა. სემეკმა მცხეთის წყლის ტარიფების დადგენისას არ გამოიყენა კანონით მინიჭებული უფლებამოსილება და არ გაითვალისწინა სახელმწიფოს მიერ დადებული გარიგება. მცხეთის წყალმომარაგების სისტემა თბილწყალკანალთან და რუსთავის წყალთან ერთად 2008 წლის მაისში გაიყიდა. Georgian Water and Power-თან და რუსთავის წყალთან ერთად შეპესე მცხეთის წყალი ამჟამად ერთ საინვესტიციო ჯგუფს წარმოადგენს. წყლის ტარიფის გაზრდას ითხოვდა თბილისში Georgian Water and Power-ი, თუმცა სემეკმა 26 თეთრიანი ტარიფი კუბურ მეტრზე უცვლელი დატოვა.
საქართველოს საინვესტიციო გარემოს ამჯერად ჩინეთში ეცნობიან პეკინი, ურუმჩი, სიანი ერთდროულად სამ ქალაქში სამთავრობო დელეგაცია მოლაპარაკებებს მართავს. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია საერთაშორისო ფორუმი და დისკუსია, სადაც მონაწილეები ქართულ მხარესთან ერთად აბრეშუმის გზის ეკონომიკური სარტყლის საინვესტიციო პოტენციალს განიხილავენ. 26 მაისს კი ჩინეთის დედაქალაქში საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი მიღება გაემართება, რომელსაც თბილისიდან ჩასული დელეგაციის წევრებიც შეუერთდებიან. ნათია კენკაძე აშუქებს ქართული დელეგაციის ვიზიტს ჩინეთში. ნათია, გისმენთ. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში ვიზიტი ქართულმა დელეგაციამ დაიწყო ჩინეთის ყველაზე დიდ სინძიანის პროვინციაში გამართული შეხვედრებით. ისინი უკვე შეხვდნენ პროვინციის გუბერნატორსა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს. საუბარი შეეხო ეკონომიკურ თანამშრომლობას, სამომავლო გეგმებს, ასევე თანამშრომლობას სოფლის მეურნეობის სფეროში. სწორედ ეს არის ამ ვიზიტის მთავარი მიზანიც. ერთკვირიანი ვიზიტის ფარგლებში ქართული დელეგაციის წარმომადგენლები შეხვედრებს გამართავენ რამდენიმე ქალაქში, ასევე დელეგაცია, რომლის შემადგენლობაში შედიან პარლამენტის და მთავრობის წევრები და ბიზნესმენები, მონაწილეობას მიიღებს სიანის საინვესტიციო და სავაჭრო ფორუმში საპატიო სტუმრის სტატუსით და სწორედ აქ იქნება უკვე განხილული კონკრეტული წინადადებები. ქართული მხარის ინფორმაციით მასპინძელი ქვეყნის წარმომადგენლები განსაკუთრებით დაინტერესებული არიან ენერგეტიკისა და სოფლის მეურნეობის სფეროში ინვესტიციების განხორციელებით და ამ მიმართულებით რამდენიმე კონკრეტულ წინადადებაზე მუშაობა და მოლაპარაკებები უკვე მიმდინარეობს. ღრმავდება ჩინეთთან თანამშრომლობა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ამ თანამშრომლობის არის ზუსტად სოფლის მეურნეობა. უკვე დაწყებულია კონკრეტული პროექტების, ერთობლივი პროექტების განხორციელება სოფლის მეურნეობაში. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ჩინური ინვესტიციის ფარგლებში უკვე მარნეულის მუნიციპალიტეტში დაიწყო ერთობლივი სასათბურე მეურნეობების შენება და ეს არის მხოლოდ პირველი ნაბიჯი იმ დიდი თანამშრომლობის, რომელიც ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან იგეგმება. ეს არის ერთობლივი საერთაშორისო სამეცნიერო კვლევების წარმოება, ერთობლივი გაცვლითი პროგრამების ორგანიზება. განსაკუთრებულად ხაზი გაუსვეს ორ სექტორს, ესაა სოფლის მეურნეობა და ბუნებრივი ეს არის გარკვეული გაგრძელება იმ ვიზიტისა, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ჩინეთის სოფლის მეურნეობის მინისტრის ვიზიტის დროს ჩამოყალიბდა. ისინი ამ მიმართულებით გეგმავენ ძალიან სერიოზული ჯგუფის გამოშვებას საქართველოში და რამოდენიმე მიმართულებით სხვადასხვა ბიზნესის განვითარებას ერთობლივ საქართველოში ეს განსაკუთრებით გადამამუშავებელ მრეწველობაზეა საუბარი, განსაკუთრებით ენერგომატარებლების გულისხმობ ნახშირის მოპოვებას და გადამუშავებას და ზოგადად ენერგოსექტორს. ეს არის პირველი ვიზიტი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში, როდესაც ქართული დელეგაციის შემადგენლობაში შედიან როგორც საკანონმდებლო, ასევე აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები და ბიზნესმენები. სამომავლო თანამშრომლობა დელეგაციის წევრების განცხადებით კიდევ უფრო გაღრმავდება. უკვე ცნობილია, რომ სექტემბერში ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას ეწევა საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ოქტომბერში კი დაგეგმილი არის საპასუხო ვიზიტი საქართველოში ჩინეთის ხელისუფლების წარმომადგენლებს ელოდებიან. ეს იყო ჩართვა ჩინეთიდან და ნათია კენკაძე. მართველი გუნდის დეპუტატი გარემოს დაცვის სამინისტროს უპირისპირდება. მრეწველობის ლიდერი გადამდგარი მინისტრის ბრძანების გასაჩივრებას აპირებს. საუბარია ელგუჯა ხოკრიშვილის მიერ თანამდებობის დატოვებამდე ხელმოწერილ დადგენილებაზე, რომელიც საქართველოში გენმოდიფიცირებული სოიოს თესლის შემოტანის უფლებას იძლევა. წინამორბედის მიერ მიღებული ბრძანების კანონიერების სახსნა ახლა დანიშნულმა მინისტრმა გიგლა აგულაშვილმა დღეს მოადგილესთან ერთად სცადა, თუმცა პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტში მათი ვიზიტი ხმაურიანი აღმოჩნდა. კითხვა-პასუხის რეჟიმში დაწყებული შეხვედრა მალევე მწვავე პოლემიკაში გადაიზარდა. რაჭხო ვერ გავიგე. უკაცრავად. მე ველაპარაკები მიმას. მწვავე დაპირისპირება და კამათი პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტის სხდომაზე ელგუჯა ხოკრიშვილის მინისტრობის დროს გამოცემული ბოლო ბრძანების განხილვას მოყვა. 198 ბრძანების თანახმად საქართველოში გენეტიკურად მოდიფიცირებული 25 ტონა სოიოს მარცვალი შემოვიდა. დეპუტატები და ექსპერტ-სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ ამ თესლის გარემოში მოხვედრის რისკი დიდია. რა აუცილებელია შემოტანა აი ამ სათესლე მასალის. როდესაც ცოცხალი გენმოდიფიცირებული ორგანიზმების შესახებ კანონი შემოდიოდა, თქვენ დაუჭირეთ ხარი და ჩვენს დაუჭირეთ ხარი ამას. აკეთ მისვამს კითხებს თუ რა არის? აბა რას დაუჭირეთ ხარი, რას დაუჭირეთ ხარი? დაუჭირე კი ხარი და დაუჭირე რატომაც მაგასაც დავუჭირე. რა აუცილებლობა იყო მონსანტოს სოიოს შემოტანის დაშვება საქართველოში მინისტრის ბრძანებით. აგრძალეთ ბატონო სოფლის მეურნეობაში ინსტრუქცია. აი ეს ბრძანება იძლევა საშუალებას სოფლის მეურნეობაში აგრარულ სექტორში ამის ინსტრუქციისა
პარლამენტის მიერ დამტკიცებული გენმოდიფიცირებული ორგანიზმების შესახებ კანონის თანახმად საქართველოში გენმოდიფიცირებული პროდუქციის სურსათად, მათ შორის ცხოველის საკვება ჩემოტანა დაშვებულია, სავალდებულოა მხოლოდ მისი ეტიკეტირება, თუმცა აკრძალულია ამ ტიპის პროდუქციის დათესვა. გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილის განმარტებით, ქვეყანა ევროკავშირის ნუსხას ეყრდნობა და სოიოს მარცვალი, რომელიც საქართველოში შემოვიდა, სწორედ ამ ნუსხით არის დაშვებული. წინამორბედის ბრძანებას კანონიერად მიიჩნევს ახალი მინისტრიც. ამ რანგში ჩემი პირველი სტუმრობაა პარლამენტში და სასიამოვნო შეხვედრა მომიწყეთ. დიდი მადლობა ამისთვის. ნუ ვთხოვთ უკანონობის ჩადენა სამინისტროს. შეცვალეთ კანონი და დაგემორჩილეთ. რისკი იმისა, რომ როდისმე სადღაც ცოცხალი გენმოდიფიცირებული მოხვდეს ბუნებაში, არსებობს. იმის გამო, რომ ეს რისკი არსებობს, მე ვერ ვიტყვი, რომ ეს ბრძანება არის უკანონო. თქვენ რო ხართ ეხლა ახალი მინისტრი, მოხვედით სამინისტროში, ხედავთ რომ არსებობს რისკი. კანონ პროექტი დაიწერა თქვენ სამინისტროში, ინიციატივა თქვენგან უნდა შევიდეს პარლამენტში, რომ კანონმდებლობა შეცვალოთ. სასამართლოში ჩივილის გზით აპირებს ხოყრიშვილის ბრძანების გაბათილებას მიაღწიოს ზურაბ ტყემალაძე. მისი განმარტებით, ასეთი ბრძანების გამოცემა მინისტრს მხოლოდ მას შემდეგ შეეძლო, რაც საბაჟოზე შემოსულ პროდუქტს მეცნიერ ექსპერტები შეამოწმებდნენ და დადებით დასკვნას გასცემდნენ, თუმცა ტყემალაძის თქმით ირკვევა, რომ გარემოს დაცვის სამინისტროში საბაჟოზე რეგულაციის საბჭოს საერთოდ არ არის შექმნილი. ჩვენ გაფრთხილება მივეცით დღეს იმასთან დაკავშირებით, ეს სწორია, არავითარ შემთხვევაში არ მოხდეს მინდორში. მიმართავ ჩვენ იუსტიციის სამინისტროს, სასამართლოს და სასამართლოს საშუალებით მოვახდენთ ვეცდებით ყოველ შემთხვევაში ბათილაცვლოთ ეს ბრძანება. ნებისმიერი ცოცხალი გენმოდიფიცირებული ორგანიზმები ევროპაში წესი არის აღიარებული, სანამ შემოვა ქვეყანაში გადამოკვეთა საზღვარს, უნდა გაიაროს რისკის შეფასება. დღის ბოლოს გიგლა აგულაშვილმა ამ თემასთან დაკავშირებით სამინისტროში საგანგებო ბრიფინგი გამართა და კიდევ ერთხელ განმარტა, რომ ხოყრიშვილის ბრძანება კანონთან შესაბამისობაშია და პოზიციების დაცვას სასამართლოშიც შეძლებს. როდესაც ლაპარაკია კანონის უკანონობაზე, არსებობს ერთადერთი მარტივი გამოსავალი, რომ ამაზე კი არ ვიკამათოთ და ვიჩხუბოთ, მივმართოთ მაშინ შესაბამის უწყებას, ეს არის სასამართლო, სადაც ვეცდებით ჩვენი პოზიციები დავიცვათ. ექსპერტთა და მეცნიერთა ნაწილი კანონმდებლობის შეცვლის აუცილებლობაზე საუბრობს. მათი განმარტებით, კანონი, რომელიც გენმოდიფიცირებული პროდუქტის დათესვას კრძალავს, მაგრამ უშვებს მარცვლის დახლზე დადებას ხარვეზიანია, რადგან პროდუქტის გარემოში მოხვედრის რისკი დიდია. 2 საათიანი კამათის შემდეგ გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ დღეს დეპუტატებს, სამინისტროს წარმომადგენლებსა და ექსპერტებს სადაო თემასთან დაკავშირებით სამუშაო ჯგუფის შექმნა შესთავაზა. ხელნაწერთა ცენტრის ახალი ხელმძღვანელი თანამდებობაზე სავარაუდოდ უახლოეს დღეებში დაინიშნება. განათლების სამინისტრომ ისტორიკოს ზაზა ავაშიძის კანდიდატურაზე პრემიერის ოფიციალური თანხმობა უკვე მიიღო, თუმცა კოლექტივი განათლების მინისტრის მიერ დაკომპლექტებული საკონკურსო კომისიის არჩევანს ისევ არ ეთანხმება და გაფიცვას არ წყვეტს. უცვლელი რჩება 3 მოთხოვნაც, რომელთა შორის ერთ-ერთი კონკურსის შედეგების გაუქმება. სწორედ გაფიცული თანამშრომლების მხარდასაჭრად ამ წუთებში ცენტრის ეზოში საზოგადოების წარმომადგენელთა აქცია მიმდინარეობს. იქ იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი ლიზა ციციშვილი, რომელსაც პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. ლიზა, რა მოთხოვნებით არიან შეკრებილები ცენტრში აქციის მონაწილეები? მოთხოვნები უცვლელი რჩება, ისინი ითხოვენ არჩევნების შედეგების გაუქმებას და ასევე მთელი საარჩევნო პროცესის გასაჯაროებას. წინააღმდეგ შემთხვევაში არაპირებენ დაშლას. თქვენ თავად შეგიძლიათ მოისმინოთ კომენტარები, რომლებიც ჩვენ აქციის მსვლელობისას ჩავწერეთ. არც ერთი აქ ვინც არის, არ არის ზაზა აბაშიძის წინააღმდეგ. არავინ არ არის ზაზა აბაშიძის წინააღმდეგ. აქ საქმე დგას იმაზე, რომ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს არ უნდა გაუბედო. არ უნდა გაუბედო თავს მოხეული ბრძანებულება და აი ეს სპექტაკლი, რომელიც გვიშინ დაიდგა განათლების სამინისტროში. მიიყვანეს ჩვენი ბაბუების, ბებიების ასაკის ხალხი და მინისტრმა არც ისურვა მათთან შეხვედრას, მე მგონი რაღაც 5 თუ 7 წუთით შეხვდა. მე უბრალოდ მოუწოდებ ხელისუფლებასაც, ნუ გადააყოლებენ ნურც ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს თავიანთ პრესტიჟს და იმ ნდობას, რომელიც სულ რაღაც აგერ 2 კვირის წინ გამოუცხადა პარლამენტում. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში მივიღებთ ასე ვთქვათ ახალ რეალობას, თუ გასაჯაროვდება ორივე აპლიკანტის კიდევ ერთხელ ვიმეორებ საკონკურსო ხდომის მთელი ვიდეო ჩანაწერი და საზოგადოებრიობის ფართო წრეები იტყვიან, რომ მარტო ჩვენ არა, რადგან ეს გაცდა ამ ცენტრის ფარგლებს და გაცდა ძალიან დიდი რეზონანსები. ეს არის საზოგადოებრიობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საქმე დღეს.
განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა თამარ ცანიკიძემ დღეს ოფიციალურად მიმართა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილს მოთხოვნით დააკმაყოფილოს და დანიშნოს ოფიციალურად საზა აბაშიძე დირექტორის თანამდებობაზე, როგორც ცნობილი ხდება თამარ ცანიკიძის განცხადებიდან, სავარაუდოდ საზა აბაშიძეს უკვე ხვალ დანიშნავენ თანამდებობაზე. საზა აბაშიძე კი აცხადებს, რომ ელოდება მის ოფიციალურ დანიშვნას დირექტორის თანამდებობაზე და მხოლოდ მას შემდეგ შეეცდება კომუნიკაცია დაამყაროს თანამშრომლებთან. ჩვენ ხვალ შევძლებთ უკვე რომ დავნიშნოთ ბატონი საზა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორი. ის რომ პროცესები პოლიტიზირებული იყო და ამაში მეცნიერ თანამშრომლები არ უნდა, ასე ვთქვათ, ჩაერთოთ და მათი რესურსი არ უნდა გამოეყენებინათ ყოფილ დირექტორს და ადმინისტრაციას, ამაზეც ვისაუბრეთ და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ გუშინ მიიღეს ძალიან უკვე სწორი ინფორმაცია, ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, მათი რიცხვი მცირდება, ეს კარგია, არიან ძალიან ბევრი მეცნიერ თანამშრომლები, შეიძლება ითქვას. დიდი წილი მეცნიერ თანამშრომლებისა, რომელმაც იციან ვინ არის ბატონი ზაზა აბაშიძე, იციან რატომ შევარჩიეთ, იციან რომ არის კვალიფიციური და არაფრით არ ჩამოუვარდება, ასე ვთქვათ, წინა დირექტორს. მე მგონია 2-3 დღეში დამთავრდება ის, ასე ვთქვათ, აურზაური, რომელიც ახლა ამ საკითხის გარშემო, როგორც კი დაწყდება სიტუაცია, მე და ალბათ ხალბატონი მინისტრი ან მისი რომელიმე მოადგილე მივალთ რასაკვირველია დეველოპერაკებით იმ ადამიანს, რომელსაც უკვე მე მგონი მუშაობა უნდა დაიწყო, არ შეიძლება ხო რომ ეს მართლაც სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის დაწესებულება ამდენი ხნის განმავლობაში გაჩერებული იყოს ვიღაცის ახირების გამო, მაპატიეთ, მაგრამ მე ასე მიმაჩნია რომ ეს ახირება. როგორც ხედავთ, ჩემს უკან აქცია ამ წუთებშიც მიმდინარეობს, როგორ განვითარდება მოვლენები უკვე ოფიციალურად საზა აბაშიძის დანიშვნის შემდეგ ცენტრში უნდა დაველოდოთ და ვნახოთ შემდეგ ხვალინდელ გამოშვებებში. მადლობთ ლიზა. ლიზა ციციშვილი საუბრობდა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრიდან, სადაც აქცია ამ წუთებში მიმდინარეობს. ქართველი კონკურსანტის წარმატებული გამოსვლა ვენაში საქართველოს ევროვიზიის ფინალშია. პირველ ნახევარფინალურ ტურში მე-16 ნომრად გამოსული ნინა სუბლატი ათეულში მოხვდა. სიმღერამ Warrior, რომელიც მომღერალმა ვენერს და თოლის სცენაზე შეასრულა, ჟიურის და დარბაზში მყოფთა განსაკუთრებული მოწონება დაიმსახურა. ახლა ქართველი კონკურსანტი ფინალისთვის ემზადება, რომელიც ავსტრიის დედაქალაქში 23 მაისს გაიმართება. ჩართვა ვენიდან ლიზა ციკლაური აშუქებს ევროვიზიის მე-13 კონკურსს. ლიზა, როგორია შეფასებები პირველი ნახევარფინალის შემდეგ? ჩვენ ახლა ვიმყოფებით პრეს-ცენტრში, სადაც ამ დროისთვის უკვე აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა. ეთოლში ცოტა ხანში უკვე ელოდებიან მეორე ნახევარფინალური ტურის მონაწილეებს, რომლებიც რამდენიმე საათში უკვე რეპეტიციას გაივლიან. მეორე ნახევარფინალური ტური გაიმართება ხვალ. როგორც უკვე იცით, ცნობილია პირველი ნახევარფინალური ტურის გამარჯვებულების ვინაობა, ფინალშია უკვე საქართველოც. როგორც ჩაიარა პირველმა ნახევარფინალურმა ტურმა და რა ხდებოდა სცენის მიღმა, ამ ყველაფერს უკვე ჩვენ სიუჟეტში ნახავთ. The next finalist is Georgia Lajerji. რამდენიმე თვიანი მზადება ევროკონკურსისთვის და შთამბეჭდავი ნომერი პირველ ნახევარფინალურ ტურში ნინა სუბლატისთვის წარმატებული აღმოჩნდა. საქართველოს ევროვიზია 2015-ის ფინალის საგზური მოიპოვა. 2 საათიანი შოუს შემდეგ საღამოს წამყვანებმა იმ 10 ქვეყნის წარმომადგენლები დაასახელეს, რომლებიც ჟიურისა და მაყურებლის ერთობლივი გადაწყვეტილებით 23 მაისს შტატჰალეს სცენაზე კიდევ ერთხელ იმღერებენ. შეძახილები, აპლოდისმენტები და ოვაციები უხვად იყო როგორც დარბაზში, ასევე მედია ცენტრში, სადაც ქართველი კონკურსანტის ფინალში მოხვედრას ასობით ჟურნალისტი და ქართველი გულშემატკივარი ელოდა. ძალიან შვიდად ვიყავი და ყოველთვის შვიდად ვარ ხოლმე, იმიტომ რომ ჩემი საქმის გაკეთება ძალიან მიყვარს და დარწმუნებული ვიყავი იმ ყველაფერში, რასაც ვაკეთებდი. ველოდებოდი რა თქმა უნდა გადასვლას და იმედია რომ ფინალშიც ასევე ღირსეულად წარსდგებით და წარმატებას მივაღწევთ. ეს არის პირველი გამარჯვება იმისი, რომ ჩვენ უკვე ფინალში ვართ და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თითოეულ იმ ადამიანს, ვინც ერთხელ მაინც დაურეკა და დაუმესიჯა ნინას და საქართველოს. ეხლა თქვენი მხარდაჭერა უკვე ფინალში გჭირდებათ. შტატჰალეს დარბაზი ნინა სუბლატმა მილოცვებისა და ავტოგრაფების ფონზე დატოვა. წარმატებას ქართულ კონკურსანტს როგორც ავსტრიაში მცხოვრები თანამემამულეები, ასევე მისი უცხოელი კოლეგები და კონკურენტები ულოცავდნენ. მომდევნო გამოწვევა უკვე პრესკონფერენცია იყო, სადაც ფინალისტებთან ერთად სუბლატმა მედიის წარმომადგენლების კითხვებს უპასუხა. რატომ მე ბრძოლი? ეს კითხვა ხშირად მესმის და ალბათ გასაკვირია 20 წლის გოგო ასეთ საკითხებზე ფიქრობდეს. თუმცა როდესაც ხარ პატარა ქვეყნიდან, რომელიც არაერთხელ იყო დაპყრობილი და უამრავი გამოწვევის წინაშე დგას, ამგვარ თემებზე ხშირად ფიქრობ. ამაყი ვარ და ვგრძნობ ქართველების გულისცემას. საქართველოს იმსახურებს გამარჯვებას. ჩვენი ხალხი მართლაც მებრძოლიერია, რომელიც ევროპული ოჯახის წევრობისთვის იბრძვის. ეს კი ჩვენ შორის კიდევ ერთი დამაკავშირებელი ხიდია. ნინა სუბლატის გამოსვლას დიდი გამოხმაურება მოყვა
მოჰყვა როგორც სხვადასხვა პრესტიჟულ გამოცემებში, ასევე სოციალურ ქსელში. მომხმარებელთა ნაწილმა ნომერს ფემინისტური უწოდა. მუსიკოსი მისი ჩაცმის სტილის გამო პოპულარული სერიალის Game of Thrones გმირს ჯონ სნოუს შეადარეს. ასევე ნინა სუბლატმა მაყურებელს ანჯელინა ჯოლის მალეფისენტი და შიმშილის თამაშების მთავარი გმირი კიტნის ევერდინი მოაგონა. ევროკონკურსის ფინალში ნინა სუბლატთან ერთად კიდევ 9 კონკურსანტი გადავიდა. მათ შორის ალბანეთის, სომხეთის, რუსეთის, რუმინეთის, უნგრეთის, საბერძნეთის, ესტონეთის, სერბეთისა და ბელგიის წარმომადგენლები. არაჩვეულებრივი შოუ იყო, უბედნიერესი ვარ, სიტყვები არ მყოფნის ჩემი ემოციების გამოსახატად. მიყვარხართ ყველა და დიდი მადლობა მაყურებელს. საკმაოდ რთული იყო ფინალი და კიდევ უფრო დიდი გამოწვევა იქნება, თუმცა ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აქ ვიმყოფები. საიუბილეო მე-60 ევროკონკურსის პირველ ნახევარფინალურ ტურს 16 მონაწილე ყავდა. ინა სუბლატი შტატჰალეს სცენაზე შოუს დასასრულს გამოვიდა და სპეციალურად მისთვის შექმნილი კომპოზიცია Warrior 11,000 კაციანი აუდიტორიის წინაშე შეასრულა. გამოსვლა აპლოდისმენტების თანხლებით დასრულდა და მაყურებლის დიდი მოწონება დაიმსახურა. ფინალი 23 მაისს გაიმართება, 27 ქვეყანა მიიღებს მონაწილეობას, მათ შორის არის საქართველოს და ნინა სუბლატიც, ასე რომ საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც საქართველოს ფარგლებს გარეთ ცხოვრობენ, შეუძლიათ SMS-ის საშუალებით მხარი დაუჭირონ ქართულ მონაწილეს. საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი კონკურსს პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებდა და სწორედ 23 მაისს გაირკვევა თუ ვინ გახდება ევროვიზია 2015 წლის გამარჯვებული. მადლობთ ლიზა, მე წარმატებებს უსურვებ ევროვიზიის ქართველ კონკურსანტს ლიზა ციკლაური საუბრობდა ვენიდან. თავდაცვის ახლა დანიშნული მინისტრის სახალხო დამცველს შეხვდა გაცნობით ხასიათის შეხვედრაზე თინა ხიდაშელმა და უჩან ანუაშულმა ჯარისკაცების უფლებების დაცვაზე ისაუბრეს. მხარები შეთანხმდნენ, რომ სამხედრო მოსამსახურეთა უფლებების დაცვის კუთხით ომბუდსმენი მუდმივ მონიტორინგს განახორციელებს. უწყების ხელმძღვანელის თქმით, სამინისტრო სწორედ ამ კუთხით ჭირდება დახმარება. ეხლა დაიწყო ნანუაშულის ოფისმა ჯართან დაკავშირებით პროექტის განხორციელება, სულ ახალი ამბავია და ამიტომ გვინდოდა რომ ამ საწყის ეტაპზევე უკვე პირველ პრიორიტეტებზე, პირველ მიმართულებებზე აზრები გაგვეცვალა. ანადოლიძე როდესაც დაბრუნდება, იცით საზოგადოებამ რომ ის ჩაიბარებს ამ მიმართულებას და დარწმუნებული ვარ რომ ბატონო ჩას და ანას არ გაუჭირდებათ ურთიერთობა. ჩვენ რეალურად დავიწყებთ ადამიანის მდგომარეობის მონიტორინგს, სამხედრო მოსამსახურეთა უფლებების შელახვის ფაქტების შემთხვევაში მოახდენთ რეაგირებას. გარდა ამისა, განსაკუთრებული აქცენტი იქნება ასევე ჩვენი მხრიდან განათლების, ადამიანის განათლების საკითხების, ასე ვთქვათ, წარმართვაში და ჩვენ ვიქნებით ჩართული, რომ შესაბამისად ძალიან ბევრ ადამიანს, ბევრ მოსამსახურეს გავაცნოთ მათი უფლებები. იცვლება უძრავი ქონებიდან გასახლების წესით უკან პროექტი დამტკიცდება მფლობელებს კერძო საკუთრებას მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე დაადავებინებენ. პროექტს, რომელიც იურიდიულ კომიტეტზე უკვე მოიწონეს, აღსრულების ეროვნული ბიუროდან აკრიტიკებენ. საკანონმდებლო ინიციატივის მიმართ პრეტენზიები აქვთ კერძო იპოთეკით დაზარალებულ მოქალაქეებსაც. უძრავი ქონებიდან მფლობელის გამოსახლება სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე შეუძლებელი იქნება. იურიდიულ კომიტეტზე ახალი კანონპროექტის ინიცირებას უმრავლესობამ მხარი დაუჭირა. ცვლილება 4 კანონში შედის და მისი მთავარი მიზანი დავების სამართლებრივი გადაწყვეტა და საპოლიციო გამოსახლების აღმოფხვრა. სახლიდან ან ნებისმიერი სხვა მფლობელობიდან პირის გამოსახლება თუ ეს თემა არ სინდება სამოქალაქო სამართალ ურთიერთობის მხარგლებს შესაძლებელია განხორციელდეს მხოლოდ სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე და ამ გადაწყვეტილების აღსრულების ფორმატში. მე დარწმუნებული ვარ, რომ სასამართლოებს მოემატებათ საქმე, ასევე დარწმუნებული ვარ, რომ საჭირო გახდება მოსამართლეების დამატება, მაგრამ მე მერჩევნია, რომ ამ ქვეყანაში ყველას განცდა ქონდეს იმის, რომ სამართლიანად მოხდა მის მიმართ განაჩენის გამოტანა და გადაწყვეტილების მიღება, ვიდრე ის, რომ მუდმივად იყოს კითხვის ნიშნები. არსებული კანონის მიხედვით გამოსახლების უფლება სასამართლოს გარდა შინაგან საქმეთა სამინისტროს, აღსრულების ეროვნულ ბიუროსა და კერძო აღმსრულებელს აქვს. იმ შემთხვევაში, თუ პირის ქონების დამადასტურებელი საბუთი გააჩნიეს სურვილის მიხედვით, შეუძლია ჩამოთვლთაგან რომელიმე ინსტანციას მიმართოს და შესაბამისი უწყება რეაგირებას მოახდენს. 2007 წელს საქართველოს კანონმდებლობაში განხორციელებული ცვლილებების შედეგად პოლიციას მიეცა უფლება სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე გამოესახლებინა საცხოვრებელ
თუ არასაცხოვრებელი ფართის მფლობელი პირი იმ შემთხვევაში თუ ეს ფართი აღრიცხული იყოს სხვა პირის საკუთრებად და საკუთრება წარუდგენდა მას შესაბამის დოკუმენტს. ახალ კანონპროექტს მოწინააღმდეგეები უკვე გამოუჩნდნენ. აღსრულების ეროვნულ ბიუროში აცხადებენ, რომ ამ ინიციატივის აუცილებლობას ვერ ხედავენ. საკუთრების უფლების ხელყოფის შემთხვევაში მიმაჩნია, რომ სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს ადეკვატურად სწრაფი და ეფექტური ღონისძიებების გატარება, იმისათვის, რომ დროულად იქნეს აღდგენილი მესაკუთრეს უფლებები. მოცემული კანონპროექტი გულისხმობს ხანგრძლივ, უსასრულო და არათანაზომიერ დროის დახარჯვას. კანონპროექტს იპოთეკით დაზარალებულთა ასოციაციაც ეწინააღმდეგება. მათი განცხადებით, მთავრობა ამ ინიციატივის მიღების შემთხვევაში გამოსახლების პროცესზე პასუხისმგებლობას მთლიანად მოიხსნის. ამ კანონპროექტით ხელისუფლებამ მთლიანად მოიხსნა ვალდებულება და გადასცა მოსამართლეებს ის ხალხი, რომელსაც პურის ფული არა აქვს, თუ არა და დაიქირავოს ადვოკატი ან იურისტი. ასე რომ ეს კანონპროექტი დიდი შვება ნამდვილად არ არის. მე მგერის შემჭერში გრისნაირი ჩემთვის ერთი არის. ეს სასამართლო გააკეთებს პოლიცია, მაგრამ დიდი არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. საკანონმდებლო წინადადება უკვე ინიცირებულია. საპარლამენტო განხილვების შემდეგ კანონპროექტის მიღება საგაზაფხულო სესიის დამთავრებამდე იგეგმება, თუმცა დოკუმენტში ცვლილებების შესაძლოა საკომიტეტო მოსმენებზე შევიდეს. სტიქიის მძიმე შედეგები კახეთში გადაუღებელი წვიმიდან ერთი კვირის შემდეგაც კი ლაგოდეხის მოსახლეობას მიყენებული ზარალის შესახებ ზუსტი ინფორმაცია არ აქვს. დატბორილი ნაკვეთები, დახოცილი პირუტყვი და დაზიანებული ხიდები ასეთი კვალი დატოვა სტიქიამ რაიონის რამდენიმე სოფელში, სადაც ადგილობრივებს მოსავლის დიდი ნაწილიც გაუნადგურდათ. ათამდე სოფლის მცხოვრებლები ადგილობრივი ხელისუფლებისგან ზარალის დროულად დათვლას და კომპენსაციას ითხოვენ. რომან ქემხიშვილი იმყოფებოდა დღეს სტიქიით დაზარალებულ სოფლებში. აი აქ რაც ხედავთ, კარტოფილი მაქვს დათესილი, მაგრამ აი ზოგი ამოვიდა, ზოგი კიდე წყალში დევს. ასე გამოიყურება ერთი კვირის შემდეგ სტიქიის ზონა. ლაგოდეხის რაიონის სოფელ ჰერეთის კარში ნათესები ისევ დატბორილია. ადგილობრივები ამბობენ, რომ მთლიანად არის განადგურებული ბოსტნეული კულტურები, საზამთროსა და ნესვის ბაღები. მოსახლეობის თქმით, მათთან ზარალის დამთვრელი კომისია არ ჩასულა. ჰერეთის კარელები ადგილობრივ ხელისუფლებას პრობლემაზე დროულ რეაგირებას თხოვენ. ტვიმისგან არის ეგ წყალი და ჩემთან არავინ არ მოვიდა, კაცშვილი არ იყო მოსული. ნახევარი გამიფუჭდა, არის ლობიო კარტოფილი, ორანჟირები გამიფუჭდა. არავის არ დაუთვლია, სოფლის დეპუტატი იყო მარტო მოსული, გაგვისაუბრა და წავიდა. დახმარება უეჭველი გჭირდება. თუ არა გაგვიყიდია რაც შეგვაქვს და აბანკები. სტიქიის შედეგებს ებრძვიან ლაგოდეხში დატბორილი სახლების მეპატრონეებიც. მდინარე ალაზნიდან გადმოსულმა წყალმა საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები მთლიანად დატბორა. მოსახლეობა ამბობს, რომ ნესტიანი კედლები მათ ჯანმრთელობის მდგომარეობას საფრთხეს უქმნის. პოლი და მიზიანა და მაღლა წვეთი ჩამოდის, არ არის სახურავი ნორმალური, რო იქ ავიდე და იქ მაინც ვიცხოვრო. არავინ არ მოსულა. მე სოციალურში ძალიან ბევრჯერ მივაკითხე ლაგოდეხის რაიონს. საპირისპიროს ამტკიცებენ რაიონის გამგეობაში. გამგებლის წარმომადგენლის თქმით, ინფრასტრუქტურული ზარალი უკვე დათვლილია და შესაბამის უწყებებსაც გადაეგზავნა. ამ ეტაპზე კომისიას უკვე დათვლილი აქვს ინფრასტრუქტურის მიმართულებით, დაახლოებით საუბარია იმაზე, რომ ინფრასტრუქტურის სამინისტროდან გაიგზავნება ლაგოდეხიდან მიმართვა უკვე მზად არის ეს ყველაფერი. სტიქიამ ლაგოდეხის გარდა მნიშვნელოვნად დააზიანა პანკისის ხეობაც, წაღებულია ხიდები და სასოფლო სამეურნეო ნაკვეთები. მოსახლეობა ამბობს, რომ მდინარე ალაზანი ნაპირსამაგრ სამუშაოებს და უყოვნებლივ საჭიროებს. ადგილობრივი ხელისუფლების ინფორმაციით ახმეტის რეგიონში მხოლოდ ინფრასტრუქტურულმა ზარალმა 9 მილიონი ლარი შეადგინა. ინფრასტრუქტურულმა ზარალმა შეადგინა 420,000 ლარი სასოფლო სამეურნეო სავარგულების დატბორასთან დაკავშირებით. ისე იმდენად უმნიშვნელო იყო, რომ მისი დათვლა ჩვენგან არ მოხდება. სტიქიის ზონაში მცხოვრები მოსახლეობა ამბობს, რომ მათ მოსავლის 80% დაკარგეს. ისინი ხელისუფლებას კომპენსაციების გაცემას თხოვენ. გამოშვებაში სპორტის სიახლეები უნდა მოусმინოთ. ოთარ გიორგაძე გვერდება საკუთარი ბლოკით ოთარ საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა თამთა ახალგაზრდა ბორჯგალოსნების წარმატებული ტაიმი პორტუგალიასთან ვრცლად რამდენიმე წამში.
საქართველოს 20 წლამდე მორაგბეთა ნაკრები მსოფლიო ალაფას გათამაშებაზე მესამე ტურის შეხვედრაში მონაწილეობს. პორტუგალიასა და საქართველოს ახალგაზრდულ გუნდებს შორის მატჩი თბილისის დროით 20 საათზე დაიწყო. ამ დროისთვის დასრულდა პირველი ტაიმი. ანგარიში 14-3-ია საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების სასარგებლოდ. პარალელურად ფიჯის ნაკრები ურუგვაის ხვდება. ორივე შეხვედრაზე იქნება დამოკიდებული დაიკავებს თუ არა საქართველოს ჯგუფში პირველ ადგილს. დღემდე საქართველოს ნაკრებმა ორი შეხვედრა ჩაატარა, ორივე წარმატებით დაასრულა. დიდი ალბათობით ახალგაზრდული ნაკრები ფინალურ შეხვედრაში ითამაშებს, რომელიც პორტუგალიის დედაქალაქ ლისაბონში 24 მაისს ჩატარდება. ალაფაზე გამარჯვებული ნაკრები კი მსოფლიო ჩემპიონატის საგზურს მიიღებს, რომელიც 2015 წელს ინგლისში ჩატარდება. გია გეგუჩაძე საფეხბურთო კლუბ დინამო თბილისში დაბრუნდა. ახალი მთავარი მწვრთნელი დინამო არენაზე მედიას კლუბის პრეზიდენტმა რომან ფიფიამ წარუდგინა. გია გეგუჩაძე დინამო თბილისს მომდევნო 2 წლის მანძილზე უხელმძღვანელებს. მისი დებიუტი კი 22 მაისს ეროვნული ჩემპიონატის 21 ტურში საჩხერის ჩიხურას წინააღმდეგ შედგება. 26 მაისს დავით ყიფიანის სახელობის თასის ფინალში დინამო სამტრედიაში ხვდება. ჯერჯერობით უცნობია რა შემადგენლობით მოემზადება კლუბი უკვე ახალი სეზონისთვის. ტრანსფერებთან დაკავშირებით დღევანდელ პრესკონფერენციაზე კლუბის ხელმძღვანელობას არ უსაუბრია. გია გეგუჩაძე დინამოში კახი გოგიჩაშვილს შეცვლის, რომელიც გუნდში 2014 წლის აგვისტოდან მუშაობდა. გიასთან გვაქვს 2 წლიანი კონტრაქტი. იმედი მაქვს, რომ ჩვენ ძალიან დიდხანს ვიმუშავებთ. მე დარწმუნებული ვარ ამაში. ჩემთვის თავარი არის წინსვლა და პროგრესი. ჩვენ გვყავს ახალგაზრდა ნიჭიერი ფეხბურთელები, რომლებიც კიდევ კარგად უნდა შევათამაშოთ. ეს ახალგაზრდები არიან ის ბიჭები, რომლებმაც უნდა გაახარონ ქვეყანა. ყოველთვის ვიბრძოლებ იმისთვის, რომ დინამო გახდეს ჩემპიონი და მე ძალიან მინდა ეხლავე გეტყვით, აი ეს განცდები, ის ემოციები, რომელიც მე გამაჩნია ამ კლუბის მიმართ, ხო? მე მალე მივიტანო ეს ყველაფერი ნებისმიერი ადამიანისთვის კლუბში მომუშავე და თუნდაც ფეხბურთელებისთვის, რომ ეს გაითავისონ და მიხვდნენ თუ რა პასუხისმგებლობა გვაწევს ყოველივე ჩვენთაგანს. კონტინენტის ყველაზე მასშტაბურ სპორტულ ღონისძიებაზე გამგზავრებამდე ოლიმპიურ კომიტეტში აღმასკომის ხტომა გაიმართა ბაქოში დაგეგმილ პირველ ოლიმპიურ თამაშებზე საქართველოს სახელით 104 სპორტსმენი სპორტის 13 სახეობაში ასპარეზობს. აზერბაიჯანის დედაქალაქი ევროპის ოლიმპიურ თამაშებს 12-28 ივნისს უმასპინძლებს. აღმასკომის დღევანდელ ხტომაზე სპორტის იმ სახეობების ფედერაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ, რომელთა სპორტსმენებიც ბაქოში მიემგზავრებიან. აზერბაიჯანში დაგეგმილ ევროპის ოლიმპიურ თამაშებს საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი ექსკლუზიურად პირდაპირ ეთერში 12 ივნისიდან შემოგთავაზებთ. სპორტსმენების შათვლით სულ იქნება 200-მდე ადამიანი. სპორტსმენი იქნება 104, ისინი წარმოადგენენ სპორტის 13 სახეობას და 17 დისციპლინას. მათ შორის იქნებიან ის სპორტსმენებიც, რომლებიც არიან ჩვენი ოლიმპიური ნაკრების გუნდების ლიდერები, პირველ რიგში გულისხმობ ძიუდოისტებს, მოჭიდაებს და სპორტის სხვა სახეობების წარმომადგენლებს. წყალთა სახეობის ფედერაცია წარმოადგენელი იქნება 3 მოცურავი და 1 წყალშიხტომელით. მე მინდა ვთქვა, რომ ამ 4 სპორტსმენში ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ 2 ან შეიძლება 3 სპორტსმენი იყოს რუსთავიდან და რეგიონები ძალიან აქტიურად არიან ჩართულები და მოხარულები ვართ, რომ არა მარტო თბილისელი სპორტსმენები გაემგზავრებიან. გისთავარი სპორტული ამბები ჩვენ ერთმანეთს უკვე ხვალ შევხვდებით. მადლობთ დოქტორ გიორგაძემ გაგოცნო დღის ბოლო სპორტის ახალი ამბები. მანანა მენაბდე ლეიკემი დაავადებული და სოლიდური სიმსივნების მქონე პაციენტების დასახმარებლად ქართველი მუსიკოსი რუსთაველის თეატრში საქველმოქმედო საღამოს მართავს. კონცერტის რეპერტუარი მუსიკოსის ახალ და ძველ კომპოზიციებს აერთიანებს. საღამოდან შემოსული თანხები მთლიანად თითო ცინცაძის ფონდში გადაირიცხება. საქველმოქმედო კონცერტს მარიკა შალიკაშვილი აშუქებს, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. მარიკა. დები იშხნელების შთამომავალი უცხოეთში მოღვაწე ცნობილი ქართველი მუსიკოსი 5 წლიანი პაუზის შემდეგ ისევ თბილისში მართავს კონცერტს. მან თავად გამოთქვა სურვილი, რომ ეს საღამო ყოფილიყო საქველმოქმედო და დახმარებოდა დიმიტრი ცინცაძის სახელობის ფონდს. შემოსული თანხა სრულად გადაირიცხება და მოხმარდება ლეიკემიითა და სოლიდური სიმსივნით დაავადებული პაციენტების მკურნალობას. დღეს მანანა მენაბდე საკმაოდ მრავალფეროვანი პროგრამით წარსდგება. ქართველი მაყურებლის წინაშე შესრულდება როგორც ძველი კომპოზიციების ახალი ვერსიები, ასევე ახალი სიმღერები. მანანა მენაბდემ ჩვენთან ინტერვიუში განაცხადა, რომ ის ძალიან ბევრ სიურპრიზს თავაზობს დღეს მაყურებელს. ასევე დღევანდელ საღამოში მონაწილეობას მიიღებს კამერული ორკესტრი ჯორჯენ კამარატა და ასევე ნიკა ნიკვაშვილი, რომელიც რუსეთიდან სპეციალურად ჩამოვიდა, რადგანაც დღეს მანანა მენაბდისთვის აკომპანიმენტი გაეკეთებინა. გაჟღერებული არის ახალი სიმღერებიც გაიჟღერებს დღეს
ამ საღამოზე. მე წავიკითხავ ასევე ჩემს ლექსებს, ერთ პატარა ჩანახაც წავიკითხავ, ეს არის აბსურდული მონოლოგი, რომელსაც წავიკითხავ დღეს და გავა კლიპი. აი ეს არის სიურპრიზი, რომელიც ეხლახან გადაიღო ბესო სოლომონაშვილმა ეს კლიპი და თავში კიდე გავა კლიპი, რა თქმა უნდა, დიმიტრი ცინცაძის ფონდის, რომელსაც მე და ჩემი კოლეგები დავეხმარებით. გაყიდული ბილეთები და შემოსულით ახლა ჩაიწყებოდა იმის სახელობის ფონდში და შესაბამისად მოხალხება ლეიკემიი და სულდირის სიმსივნე დაავადებულ ბავშვებს. მადლობა ქალბატონ მანას და ყველა იმ ადამიანს, ვისაც წვლილი მიუძღვის ამ საღამოს ორგანიზებაში. დღევანდელი საღამო საქართველოს კულტურის სამინისტროსა და დედაქალაქის მერის კულტურული ღონისძიებების სამსახურის მხარდაჭერით ტარდება. ის დაახლოებით 2 საათის განმავლობაში ჩატარდება და მანანა მენაბდე შეასრულებს როგორც სხვადასხვა კომპოზიციებს, ასევე წაიკითხავს საკუთარ პოეზიას. უბრალოდ რუსთაველის თეატრიდან. ასეთი იყო დღის მთავარი თემები. მე ხოლმე დაგემშვიდობებით, თქვენ კი გთავაზობთ დაპირებულ ექსკლუზიურ ინტერვიუს, რომელიც დღეს მოამბი ჟურნალისტმა კეთი ქარდავამ ლატვიის ყოფილ პრეზიდენტთან ჩაწერა. Madam President, thank you so much for your time. It was very important. დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო რიგი სამიტის წინ, ძალიან საინტერესო იყო თქვენთან შეხვედრა. სამიტი ხვალ იწყება, დღეს კი ვიცით რომ დეკლარაციაში არ იქნება ჩაწერილი ევროპული პერსპექტივა. პერსპექტივა იმ ქვეყნებისთვის, რომელსაც აქვთ სურვილი და ამბიცია გახდნენ ევროკავშირის წევრები. როგორ ფიქრობთ, ეს მიდგომა სამართლიანია? მე ვფიქრობ, რომ უფრო რეალურ პოლიტიკასთან გვაქვს საქმე და ამის ბრალია. პოლიტიკა კომპრომისებზეა აგებული. სხვადასხვა ძალები, სხვადასხვა მიმართულებით ცდილობენ პოზიციების გადაქაჩვას. ევროპის წინაშე დღეს ძალიან ბევრი პრობლემაა. მაგალითად, საბერძნეთი, რომელიც მძიმე ეკონომიკურ კრიზისშია. პოლიტიკური სიძნელეები ბრიტანეთში, სადაც საქმე იქამდეა მისული, რომ გარკვეული პოლიტიკური ძალები ითხოვენ ევროკავშირის ახალ ხელშეკრულებას ან არსებულში ცვლილებების შეტანას. წინააღმდეგ შემთხვევაში ფიქრობენ, რომ ბრიტანეთმა ორგანიზაცია უნდა დატოვოს. ჩვენ გვაქვს უდიდესი პრობლემა, ვგულისხმობ ლტოლვილების ნაკადს, რომ აღარაფერი ვთქვათ კონფლიქტებზე ჩრდილოეთ აფრიკაში, ახლო აღმოსავლეთში. ამით რისი თქმა მსურს, რომ ევროკავშირის წინაშე უამრავი სიძნელეები და სირთულეებია. ორი ფაქტორი ემატება ამ პრობლემებს პოლიტიკურ დონეზე და ეკონომიკურ დონეზე მზადყოფნა და ამ დროს გაფართოება ორგანიზაციის საკმაოდ რთული და გრძელვადიანი სამუშაოა. ეს ჩვენ ვიცით კარგად, ლატვიამ. ჩვენ ქვეყანას დასჭირდა წლები მოლაპარაკებების, ძალიან ბევრი წლები რეფორმების და უღალავი შრომის, მუშაობა და მცდელობა იმისთვის, რომ დაგვერწმუნებინა ჩვენი ხალხისთვის და ასევე ევროკავშირში პარტნიორებისთვის, რომ ლატვია უნდა გაწევრიანებულიყო ორგანიზაციაში და რაც მთავარია, რომ ეს კარგი იდეა იყო. თავიდან ცხადი და ნათელი, ადვილი არაფერი იყო. რომელი იყო უფრო რთული? ორივე რთული იყო, ძალიან რთული. ბევრი იყო ლატვიაში, რომელიც ფიქრობდა, რომ აი ქვეყანამ ახლა მოიპოვა დამოუკიდებლობა. რატომ უნდა შეუერთდეთ ევროკავშირს? დაგვენგრევა ეკონომიკა, ვერ გავუძლებთ კონკურენციას. და რა იყო ამ დროს რეალობა? ეკონომიკა კომუნისტურმა რეჟიმმა დაანგრია. იმ ეპოქაში და რეჟიმში ხომ ყველაფერი ხელოვნური იყო. ლატვიას ყველაფერი თავიდან უნდა დაეწყო, ყველაფერი ნულიდან. რთული იყო ლატვიელებისთვისაც იმ ფაქტის გათვალისწინებით, რომ ახსოვდათ დამოუკიდებელი ქვეყანა, მხოლოდ მსოფლიო ომებს შორის. ისტორიული მეხსიერებაც იყო გადამწყვეტი, სურვილიც იყო ქვეყანა წასულიყო წინ, მაგრამ იყო სირთულეებიც. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ლატვია გეოგრაფიულად ევროპის ნაწილია. როდესაც ამბობთ, რომ პოზიციები ორგანიზაციაში განსხვავებულია, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ასე იყო ყოველთვის. ეს უკვე 100-ია ბოლო 20 თუ 25 წელია. ახლა მე ვხედავ ასეთ რეალობას, სურვილი თანამშრომლობის გაღრმავების უნდა იყოს ორივე მხარეს. სამართლიანობა მოითხოვს აღნიშნოთ, რომ იყო დრო, როდესაც აღმოსავლეთ პარტნიორების ნაწილი არც ისე იყო დაინტერესებული ევროკავშირთან სიახლოვით, როგორც ახლა. ახლა კი რა ხდება? ევროკავშირი ყოყმანობს. ამბობენ, რომ ძალიან ბევრი პრობლემები გვაქვს. ჯერ ჩვენი პრობლემები უნდა გადავჭრათ და მერე ვიფიქროთ გაფართოებაზე და პერსპექტივებზე. მაგრამ ეს არ გამორიცხავს, რომ გულწრფელად სურს ევროპას ახლო ურთიერთობა პარტნიორებთან აღმოსავლეთით. არის ძალიან კარგი ახალი ამბავიც. ბევრი თვლის, რომ ევროკავშირი ძალიან დაყოფილია. არა, მე
გეტყვით რომ არა. გააჩნია რა საკითხზე ვიტყვით რომ გაყოფილია. არ არის აზრთა სხვადასხვაობა მაგალითად მეზობლებთან ურთიერთობაზე. პირიქით, დღეს ისე როგორც არასდროს პრიორიტეტულია სოლიდარობა. სამხრეთ სამეზობლოც ისევე მნიშვნელოვანია როგორც აღმოსავლეთ პარტნიორები. ევროპას საერთო პოლიტიკა და საერთო ინტერესები უნდა ჰქონდეს. არ უნდა დაგვავიწყდეს არავის რომ მთელი არსი ამ ორგანიზაციის ევროპის ერთიანობის არსია. ვიმუშაოთ ერთად, ჰარმონიაში თუნდაც განსხვავებული პოზიციებით მსჯელობის, გადამწყვეტ, მაგრამ საერთო კონსენსუსამდე მისვლით. ნაბიჯ-ნაბიჯ მისვლა კონსენსუსამდე. თქვენი საუბრიდან ჩანს, რომ არ გიგვირთ ამ ქვეყნების ევროპულ მომავალზე კონსენსუსის არარსებობა. რატომ არ სურს და ვერ ახერხებენ რომ ჩაწერონ დეკლარაციაში? ფიქრობთ რომ რუსული ფაქტორიც მუშაობს? შეიძლება მე ვფიქრობ რომ ყველა ქვეყანას თავისი მიდგომა და პრობლემები აქვს. იყო და არის შემთხვევები, როდესაც ქვეყნები ბოლომდე არც იტყვიან რა არის მათი უარის ან პოზიციის მიზეზი. ჩემი პირადი მოსაზრება ასეთია. გავლენა არის რუსეთის, პირდაპირიც და ირიბიც. ენერგორესურსები, საკმაოდ სოლიდური ინვესტიციები ევროპულ ქვეყნებში, ასევე ორმხრივი გავლენებიც. რუსეთს გავლენის მოპოვება სურს მეზობლებზე და აქ გეტყვით ყველაზე მთავარს. ევროკავშირში არ არის დისკუსია ერთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. მათთვის ცალსახად მიუღებელია გავლენის სფეროები, არც ოფიციალურად და არც არაოფიციალურად. შეიძლება სურდეთ რუსეთთან მილიარდიანი კონტრაქტი, მაგრამ ევროპას აღელვებს რუსეთის მეზობლების ბედი, ვინაიდან რუსეთის მეზობლები ევროკავშირის წევრების მეზობლებიც არიან. ამიტომ სულ ერთი არ არის, რა იქნება, როგორ იქნება და რას მოიმოქმედებს რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტი. პირდაპირ გეტყვით, ბევრმა არ იცის საით წავიდეს. ამ დროს რას ამბობს რუსეთი? რუსეთი იმ ქვეყნებს, რომლებზეც გავლენა სურს არც რეფორმების გატარებისკენ მოუწოდებს და არც პირობებს უყენებს, არც კრიტერიუმების დაკმაყოფილებას თხოვს. პირიქით, ამბობს, რომ საერთოდ არ აღელვებს დაცული იქნება თუ არა ადამიანთა უფლებები ან კანონის უზენაესობა, იქნება თუ არა პრიორიტეტული. არწმუნებენ, რომ ჩვენ კარგი ხალხი ვართ, კარგი მეგობრები, მოგცემთ უპირობოდ ფულს, ხელშეკრულებებს გაგიფორმებთ. ევროკავშირის წინაშე დიდი გამოწვევაა. მათ ეშინიათ, რომ აიღონ საკუთარ თავზე გარკვეული ვალდებულებები, დაპირდნენ პარტნიორებს წევრობას და მიიღონ რა. ანუ რისი ეშინიათ, რომ რეფორმების ტემპი ამ ქვეყნებში დავარდეს. მოტივაცია არ იყოს ისეთი, როგორიც უნდა იყოს. გვქონდა ასეთი შემთხვევები და გვაქვს ცუდი გამოცდილება. არც თუ ისე სასიამოვნო. მაგალითად რომელი? არა, არ მინდა კონკრეტული მაგალითები მოვიყვანო. იყო შემთხვევები, როდესაც ტემპმაც იკლო და მათ ჩათვალეს, რომ ყველაფერი რიგზე იყო და მცდელობა დააკლეს მომავალზე ზრუნვას. ამიტომ რთულ ვითარებაში არიან, სურთ პარტნიორებმა დააკმაყოფილონ კრიტერიუმები. იმ სტანდარტებამდე აიყვანონ, რომლებიც აქვთ მათ, მაგრამ არ შეუძლიათ იმ რაოდენობის თანხა გამოუყონ პარტნიორებს, რასაც რუსეთი სთავაზობს სამეზობლოს. ანუ რა გამოდის? გვაქვს ერთის მხრივ პრინციპები და მეორეს მხრივ არ გვაქვს თანხა. და ახლა გეტყვით, რა მნიშვნელოვანია და ვფიქრობ გადამწყვეტი, თუ კი ქვეყანაში იქნება თავისუფალი მედია, თავისუფალი მართლმსაჯულება, სასამართლო, ადამიანის უფლებები დაცული, უმცირესობის უფლებები დაცული, დემოკრატია, გადაადგილების თავისუფლება და გამოხატვის თავისუფლება გარანტირებული. ეს ქვეყანა მოსახლეობისთვის არის უკვე ფეხზე დაყენებული და სიკეთის მომტანი და სულაც არ აქვს მნიშვნელობა, რომელ ორგანიზაციას ეკუთვნის. თქვენ როგორც ყოფილი პრეზიდენტი და ახლა უკვე კერძო პირი, როგორც აღნიშნეთ, ჩართული ხართ აქტიურად პროცესებში. როგორ უყურებთ უკრაინის, საქართველოს და მოლდოვას ევროპულ მომავალს? მოლდოვას ევროპულ პერსპექტივას ყველაზე მეტად ვხედავ. უფრო სწორედ მოლდოვა ყველაზე მეტად არის ახლოს ამ იდეასთან. ძალიან მარტივი მიზეზი მაქვს ამისთვის. მოლდოვა ძალიან პატარა ქვეყანაა. თუ მოლდოვას პრობლემები შეექმნება, ამ პატარა ქვეყნის პრობლემებს კიდევ როგორღაც მოაგვარებს ორგანიზაცია, რასაც ვერ მოახერხებენ დიდი ქვეყნების მიღების შემთხვევაში. საქართველოსთან მიმართებაში პრობლემაა განდგომილი რეგიონები. ჩვენ დავთმეთ 5% ტერიტორიის, ის რაც სტალინმა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ რუკაზე მოგვაჭრა. საზღვრის შესახებ ხელშეკრულებას ხელი მოვაწერეთ, ანუ ტერიტორიული პრობლემები აღარ გვქონდა. საქართველომ დაკარგა ტერიტორიები და ეს არ მოხდა ასე სპონტანურად. რუსეთი ამაზე მუშაობდა, ჰქონდა გეგმები, მიზანიც ჰქონდა. საქართველომ განიცადა აგრესია, ქვეყანამ დაკარგა ტერიტორიები. სარკოზი ცდილობდა ჩარეულიყო, ომი შეჩერდა, მაგრამ პრობლემა ვერ გადაიჭრა. ანუ ტერიტორიებზე თქვა უარი და შეხვიდე ევროკავშირში, ეს ძალიან რთული გადაწყვეტილებაა. მე არც რჩევას ვაძლევ ვინმეს და არც მიუთითებ ეს გააკეთოს, მაგრამ უბრალოდ ვამბობ, იმას
იმას, რაც არის. საქართველოს შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უმრავლესობას სურს გაწევრიანება. ჩემი სურვილია და მოსაზრება, რომ საქართველო ევროპული ქვეყანაა და იმსახურებს ევროპულ პერსპექტივას. მოლდოვას მომავალიც ევროკავშირშია, მაგრამ უკრაინასთან მიმართებაში უფრო რთულად არის საქმე. უკრაინა იმდენად რთულ ვითარებაშია. ძალიან რთული წარმოსადგენია, შეძლებენ თუ არა ყირიმის დაბრუნებას. პერსპექტივას მე ვერ ვხედავ 10 და 20 წელიც კი. არის კი საერთოდ შესაძლებელი. დონეცკი, დონბასი, უკრაინა დაანგრიეს, დაანაწევრეს, ტერიტორიული მთლიანობა დაურღვიეს. უკრაინას ახლა გადარჩენა სჭირდება, გადარჩენა, არსებობა. ამის შემდეგ კი ევროპული პერსპექტივა. ახლა უკრაინა ყველაზე მეტად საჭიროებს დახმარებას. პერსპექტივაზე საუბარი იქნება მას შემდეგ, რაც სტაბილობა იქნება. რეფორმები და ასევე საკითხი ასე დგას. ევროკავშირი მიიღებს ამხელა ქვეყანას, მაგრამ ეს საკითხები მომავლისთვის გადავდოთ. უკრაინის წინაშე ახლა სხვა პრობლემებია. თქვენ ახსენეთ ოკუპირებული ტერიტორიები. მე ვფიქრობ, რომ არც ერთი ხელისუფლება საქართველოში არ დათმობს ცხინვალის რეგიონს და აფხაზეთს. ვერ ეტყვის რუსეთს, რომ შეგიძლია მიითვისო. ეს ტერიტორია ოკუპირებულია. საუბარია 20%-ზე. თქვენ ფიქრობთ, რომ ტერიტორიული კონფლიქტებით ვერ გავწევრიანდებით ნატოში და ევროკავშირში? ნატოსთვის ეს პრობლემაა, ევროკავშირისთვის ნაკლებად. ჩვენ ასევე ველოდებით ვიზა ლიბერალიზაციაში ჩვენ და უკრაინა. მოლდოვას უკვე აქვს უვიზო მიმოსვლა. საქართველო ელოდება, რომ ეს იქნება შესაძლებელი 2016 წლიდან. ფიქრობთ, რომ ესეც იქნება ერთი ნაბიჯი წინ ევროკავშირთან. საქართველოს მოქალაქეები უფრო მეც გაიგებენ ევროპის შესახებ. მოგზაურობა ახლა უფრო რთულია. უფრო მეც გავიგებთ ევროპის შესახებ. ფიქრობთ, რომ ევროპა მზად არის ამისთვის? შეიძლება დღეს არა, მაგრამ ხვალ მე ველოდები, რომ ეს გადაწყდება რიგაში. კონკრეტული თარიღი იქნება თუ არა მითითებული, ეს იქნება დებატებზე გატანილი, მაგრამ მიდგომა და პრინციპი უკვე არის, რომ მზად არიან ანგარიშიც პოზიტიური იყოს. არის დაკმაყოფილებული გარკვეული მოთხოვნები, არის გეგმაც, მაგრამ ეს უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილების საქმეა. მე ვფიქრობ, რომ სტუდენტებისთვის, ბიზნესისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. შეიძლება თუ ყველაფერი კარგად წავიდა კონკრეტული თარიღი თქვან, ჯერ ფაქტია, რომ არ არის ეს თემა გადაწყვეტილი. მე ასევე მინდა გითხოთ, როდესაც ამდენი პრობლემაა, როდესაც მოლდოვას, საქართველოს და უკრაინას რუსეთის მხრიდან საფრთხე ემუქრება, რა უნდა იყოს სამიტის მთავარი გზავნილი? მე ასევე ვფიქრობ, რომ რიგი სამიტი მშვიდობიანად უნდა ჩატარდეს. ისე ჩატარდეს, რომ არ მოყვეს გართულებები, არ მოყვეს მოვლენების ისეთი დრამატული განვითარება, როგორც იყო წინა სამიტზე. ვილნიუსის შემდეგ ყველა გაოცებული იყო, რუსეთის ქმედებები დაუშვებელია. ერთმა ქვეყანამ არ უნდა უკარნახოს მეორეს, რა კონსტიტუცია ჰქონდეს. რუსეთს არ აქვს უფლება უთხრას სხვა ქვეყნებს და მიუთითოს, როგორ იცხოვრონ. ამიტომ ვფიქრობ, რომ ევროკავშირის ლიდერებს დიდი დაფიქრება მართებთ. მე ძალიან მიყვარს საქართველო და გულწრფელ გისურვებთ წარმატებებს.